მოგესალმებით. ლაივში ვართ ხო? კი, ლაივში ვართ, იმედია. ხედავენ. აი მგონი არის უკვე ერთი. არა, ჯერ არ არის შემოვლენ, ხა ჯერ უბრალოდ. დაველოდოთ. დაველოდოთ, რომ დაველოდოთ. ჩვენთვის ისედაც ბევრი ვისაუბრეთ. კი, და კარგათაც ვიპრაქტიკეთ ამასობაში. სიცილის და იმუნიტეტის პრაქტიკები. კი. შვენიერი. ჩავატარეთ. გალაქტიანის დაბადების დღეც აღნიშნეთ სიცილკისკისი. დიახ, და კიდევ ვაპირებთ დღეს. აი მგონი არის უკვე. მაკო შემოგვიერთდა ჯერ 1 2 და ეს თანდათან ალბათ შემოგვიერთდებიან და გვიერთდებიან, კი. აბა მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ დღეს გადავწყვიტეთ პატარა სავარჯიშოები მოგვეწყო პლუს პატარა ივენთიც გალაქტიონის დაბადების დღეც აღგვენიშნა. დიახ. მეტად პოზიტიური განწყობა გვაქვს და გლეთ აბა ნატალი მადლობა მეც მომენატრე და ერთხელ გამოგვიარე გენაცვალე ჩვენ სულ ვიკრიბებით ამ პარასკევობით კი არა და ეხლა უკვე შაბათობით გვაქვს ხოლმე და ისედაც ერთმანეთთან მიმოსვლა სულ გვაქვს ჩვენ იმიტომ რომ ამ პრაქტიკების დადებითი ეფექტი იმხელა რომ იმუნიტეტი გვაქვს აწეული ვართ გაჯანსაღებულები და ნაკლებად გვეშინია კორონასე. კი, აქეთ ეშილოდეს ჩვენი. დიახ. ამ ბოლო დროს ესე იგი დღეს რა გვინდოდა გვეთქვა რომ ამ ბოლო პერიოდში რასაც ძირითადი დატვირთვა რაზეც გვაქვს ძირითადი მიმართულება და აქცენტი აღებული იმ პროცესში ვართ ექსტრასენსული მომსახურება ენერგიის გაუმჯობესება და გამოკვლევა ადამიანის ზოგადად აი ფსიქოენერგეტიკული კუთხით რომ თუ რამე პრობლემა აქვს ადამიანს ან ენერგეტიკულად ან ფსიქოლოგიურად აი ამ თემებს ვამუშავებთ და თან ახლა ამ პერიოდში მაინც ადამიანები ცდილობენ რომ იყვნენ დისტანციურად იზოლირებულები და ნაკლებად იკონტაქტონ ადამიანებთან ნუ ერთის მხრივ მართლა მესმის ახლა ადამიანების იმიტომ რომ მართლა სტრესული არის ესეთ გარემოში ადამიანებთან კონტაქტი და რაღაც პერიოდი მეც ვცდილობდი რომ ნუ არ გამოსულიყავი გარეთ და იზოლირებული ყოფილიყავი ნუ რაღაც გრიპის ნიშნები მქონდა კოვიდი არ აღმოჩნდა და ამ პერიოდში მივმართე მამუკას დისტანციურად მინდოდა რომ გაეწიეს ექსტრასენსული მომსახურება კავკასიონის ქედზე შესრულებული პრაქტიკით და თან ამ პერიოდში რომ ვფიქრობდი რომ რაღაც კოვიდი ხო არ არის და გრიპი მაქვს გაცილებული ვარ და ასე შემდეგ ეს ნეგატიური სტრესული ფონი მქონდა ძალიან ისეთი დიდი და აი ამ პერიოდში ერთადერთხელ შევასრულეთ ეს პრაქტიკა და აი მართლა საერთოდ დავრჩი მთელი ეს ნეგატივები და მთელი ამბები ხო გაქრა და როგორც მითხრა ზუსტად ეს ონლაინ ხან სურათით აკეთდება ეს ხან ისე შეიძლება რომ პირდაპირ ონლაინ გიყუროს და ესე დავაპრაქტიკოთ და აბსოლუტურად აი ყველაფერი ზუსტად ერთ-ერთში მითხრა სამსახურზე ზუსტად რაც მითხრა რაც ცოტა ვერ იყო სიტუაციები და კი ხო და რაც მაწუხებდა და პლუს სამსახურზე რაც მითხრა ის ზუსტად ერთ-ერთში ყველაფერი დაემთხვა და პლუს ის ნეგატიური და თვითონ მითხრა თან ნეგატიური ემოციები და აზრებიც მქონდა იმ მომენტში და მითხრა რომ აი ამ პრაქტიკით ეს ყველაფერი იხსნება ეს ნეგატიური ფონი. იმიტომ რომ ის მბრუნავი ენერგეტიკული ველი ამ ყველაფერს აღმოფხრის, ანუ ფსიქიკიდან ამოაქვს ის მავნე ემოციები, მავნე აზრები და აი ეს დისკომფორტისა და პრობლემების გამომწვევი ენერგია ამოაქვს და საწვავად იყენებს ამას ეს პრაქტიკა იყენებს საწვავად ამ ენერგიას სამომავლო უკეთესი გზის გასაკვალად და სივრცეში სინათლისკენ სავალი გზა არის როგორც დაოსური პრაქტიკის თემა არის რა რომ დაოს გზაზე ადამიანი მიდის და თვითონ გზა თავისით ეხსნება ყველანაირად ადამიანს რაც სჭირდება იმას თვითონ სამყარო აძლევს და არა აი ამ
ნამეტანი ზედმეტი ხო, ფსიქოლოგიური ფსიქოლოგიური ჩიჩხინი. ზუსტად მაგიტომ მე თვითონაც მაგიტომ მომეწონა თავიდან თავის დროზე ეს დაოსური პრაქტიკები, რომ არ სჭირდება ძალიან ბევრი სწრაფად, მარტივად და ხარისხიანად მოგვარდა ყველაფერი. აი ძალიან სწრაფად მართლა ზედმეტი ძალდატანები შფოთვის და ვაი ვიშის გარეშე. და პლუს იმ ენერგიის გადამუშავება, თქვა ადამიანის ემოციები ხო არის ორგანოებთან დაკავშირებული, ნუ ამ ჩინური დაოსური ფილოსოფიით ასე არის და ის ნეგატიური ემოციები კეტავს ადამიანის გზასაც. ფსიქოლოგიურად ადამიანი იკეტება და ვეღარ გადის ფონს. ხო და აი ამ ვარიანტებით ჩვენ ვაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ თუნდაც უბრალოდ ექსტრასენსული ხელის ენერგიით მომსახურებით, ასე ვთქვათ. აი ექსტრასენსულად ადამიანს თვითონ ის ნეგატივი რო ეხსნება, ორგანოები არის ჩვენი ფსიქიკის მამოძრავებელი ძალა. ორგანოებს ბატარეებს ეძახიან კიდე რა, ჩინელები გადატანით მნიშვნელობით და ის მე თვითონ ადამიანი გახავს თავისით აი ამ თავის გზაზე, რაც ადამიანში საუკეთესო მონაცემებია იმის განვითარებას უწყობს ხელს, აქტიურდება და აი ამას ყოველდღიურად ვხედავთ ახლა ამ ბოლო დროს ონლაინ სეანსები გვაქვს ძალიან მოდაში ჩვენს ჯგუფში აქ ჩვენთან და ძალიან ბევრს აი გუშინ წინაც უცხოეთში ცხოვრებ ადამიანებსაც ზუსტად ესე იგი ფიზიკური სხეულის გამოკვლევას ვახდენ, ენერგეტიკულის, ანუ სად რა პრობლემები აქვს და რისგან არის ეს გამოწვეული, ენერგეტიკულად რომელი ორგანოს ან რომელი ზონა არის დაჩრდილული, დაზიანებული, ან ზედმეტად გააქტიურებული, აი ამას ვაკეთებთ, იმის მოხსნას და პლუს ფსიქოლოგიურად იმ რაღაც პრობლემების გამომწვევი ვარიანტები ძალიან მარტივად გამოდის, პირდაპირ ადამიანებს რო ვეუბნებით, რომ აი ეს ამისა და ამის ბრალია და აი ეხლა აი ამ რაღაცით აი ეს გადამუშავდება და ყველაფერი კარგად წავა და კარგად დაჯდებაო. აი ზუსტად ესეც ფაქტი სახელზეა. ნუ ჩემ შემთხვევაში და დანარჩენები ალბათ თავად დაგეთანხმებიან. ამას რომ ქვია ამ პრაქტიკებს ზოგადად პოვეს სიმშვიდე მოძრაობაში რომ ქვია ეს არის მაგის ანუ შედეგი ასე ვთქვათ რომ მოძრაობით კონკრეტული ენერგეტიკული პრაქტიკებით ვახდენთ ადამიანის მდგომარეობის გაუმჯობესებას. და შორსავართ ის ნამეტანი აი ფსიქოლოგიური კუთხით ადამიანის დატვირთვისკენ, იმიტომ რომ ყველა ვერ უძლებს ესეთ დატვირთვას, ნუ თან შედეგი აქვს ცოტა გვიანი, იმიტომ რომ ინდივიდუალურია ხო, ახლა ფსიქოლოგიური სეანსებით, ზოგს 30 სეანსი შველის, ზოგს 40-ის, ზოგს. ბატონო, არ არის პრობლემა, ყველაფერი კარგია. ხო, რა თქმა უნდა, იმასაც თავისი შედეგი აქვს და რა თქმა უნდა, ისიც ძალიან კარგია, თუმცა ძალიან სწრაფი შედეგი აქვს აი ამ პრაქტიკას. რატომ აქვს კიდე იმას გეტყვით, რომ უმეტესობა ესეთ პრაქტიკების რეალობას იჯერებს უკვე იმის მერე, რაც ისეთ რამეს რო ვეტყვი, რაც სხვამ რო არავინ იცის. რომ ვეუბნები რომ შენ აი აქა და აქ, აი ასე და ასე გაქვს, აი აქ ესე და ესე გაქვს, ან ენერგია, ან კონკრეტულად რაღაც მოქმედება ჩაატარა ადამიანმა, რომ სხვა მარიცის და იმან იქ რაღაცები დაბლოკა. ხო და ამას რო ვეუბნები, ხო თვითონ იცის რომ მართლა ეს შეასრულა და სხვამ არავინ ეს არ იცის და მე რო დავინახე ეს იმას ნიშნავს რომ რეალურად ჩავწვდით იმ რაღაც პრობლემის სათავეს და უკვე ადამიანიც ადვილად მიხვება ესეთ რაღაცას დაჯერებაც უკვე რეალური ხდება, იმიტომ რომ მარტო თავის რაღაცას რო ეტყვი ძალიან მარტივად. და პრაქტიკაც თავისას შვება, იმიტომ რომ თავი პრაქტიკაც უკვე შედეგს დებს, უკვე მალე. რა თქმა უნდა, თან ძალიან მალე, ხო, აი ეს არის ძალიან კარგი, რომ ძალიან მალე არის შედეგი და ძალიან თვალში საცემი არის. აი მაგალითად რომ არ მეთქვას, ნუ სამსახურის რაღაც თემებზე რომ აი იქ ეს ეხლა ესე იქნება, ესე და რაღაც გასწორდება რაღაც თემები, თქო უკვე ძალიან დაძაბული იყო ბოლო პერიოდში უკვე სულ ნაპერწკლები მართლა და აი თა ძალიან ფორი აქობდი და ძალიან მინდოდა რომ გამოსულიყო და ნუ რა თქმა უნდა მამუკასთან საუბრის და პრაქტიკის და სეანსის შემდეგ მართლა აი რაღაცა 2-3 დღეში გავარკვია ის პრობლემა რაც იყო და რეალურად პრობლემაც არ ყოფილა და აღმოიფხვრა და ისე წავიდა ყველაფერი როგორც მამუკამ მითხრა და აი მართლა რა ვიცი მე მართლა გულწრფელად ყველას გირჩევთ რომ ძალიან მარტივად და ეფექტურად მოგვაროთ ეს პრობლემები რაც გაქვთ აი გოგოები იძახიან მაიკოც ამბობს რომ ჩემი სამედიცინოზე ჩაბარებას თქვიო ადამიანი წარმოიდგინე უკვე
თქვათ აღარ იყო იმ სტუდენტობის ასაკში, მაგრამ იმდენად მოვიდა იმ ხოდზე მოვიდა, რომ ყველანაირად დაეხსნა გონება ის შემოქმედები, ნეგატივი რაც იმ შემოქმედებით უნარებს, რაც ბლოკავდა, ის ეხსნება და ადამიანი უკვე იმდენად რეალიზდება, რომ აი ადამიანში რაც ის მარცვალი დევს, მთლიანად გამოაქვს წინა პლანზე უკვე და ძალიან კაი რაღაცაა ეს დაოსური პრაქტიკები ზუსტად მაგაზე არის მოწყობილი. დიახ, ჩანაწერი დარჩება, ამ ლაივის ჩანაწერი, რა თქმა უნდა, დარჩება და ეხლა მე ვნახავ თუ კარგად კაი ჩანაწერი გამოვიდა, მე შეიძლება სხვაგანაც დავდო ეს ჩვენ პლანეტარული თერაპიის ჯგუფში შეიძლება დავდო. ეხლა უბრალოდ სპეციალურად ქალებისთვის ვატარებ და თუ მე შევამოწმებთ რა როგორი ჩანაწერია, თუ გარეთაც დავდებთ ალბათ. რომ ყველა მიცოდეს რა თემას ვამუშავებთ და ეს უახლოესი პერიოდი, ეს ნუ ახალ წლამდე პერიოდი მაინც. ძირითადად მაქვს ეს საერთო შეკრებები და ინდივიდუალური სეანსები. ყველასათვის, ნუ ონლაინია და ნუ პირადადაც მოდიან ხალხი და აი უცხოეთში დღეს რამდენიმე მაგერ მოგწერეს კიდევაც რომ უცხოეთში ჩატარებული სეანსებიც იმდენად ეფექტურია რომ იქ თვითონ ჯერ იმ სადაც ცხოვრობს ადამიანი იმ ქალაქში ირგვლივ როგორი სამეზობლო არა როგორი შენობებია ყველაფერს პირდაპირ ვეუბნები ეგრევე და ის რაღაცა ნუ ან პრობლემა თუ დისკომფორტის გადამუშავება და ის როგორ უნდა მოახერხონ იქ თვითონ ამოდის ანუ იმ პორტალში კავკასიონის პორტალში იმდენად მნიშვნელოვნად მაქვს ეს გააქტიურებული რომ ადამიანისთვის რა არის საჭირო რა თემები უნდა წამოწიოს და როგორი მოქმედოს რომ წინ წარმატებას მიაღწიოს აი ისენი გამოდის თვითონ სივრცე თვითონ გვთავაზობს ადამიანის კონკრეტულ მოქმედებათა გეგმას და ეს არ არის ძალიან დამაპროგრამებელი და ჩამოკიდებული კი არ არის ვინმე ჩემზე თვითონ სამყარო გეუბნება აი აკაკუნებ და გეუბნება რომ აი ხვალ აი იქ წადი ეს გააკეთე და ის რაღაცა გამოგივა აი დაახლოებით ესეთი რაღაცაა და უკვე უამრავმა ადამიანმა გამოსცადა თავის თავზე და მარტო ცარიელი ლაპარაკი არ არის. ცოცხალი მაგალითი მე ვარ აქ, ნუ რა ვიცი, მართლა გულწრფელად აი იმიტომ ვურჩევ ადამიანებს, რომ ნამდვილი არის და შედეგიანი არის და აი რაღაცა აი არ მიდე რაღაც და პლუს ის რომ არის ხოლმე რომ აი თქვა წადი აურა გასაწყენდი ნეგატიური და იქ სანთელი დაანთე ისა ესა და ნუ ადამიანები ერთმანეთს კიდევ უფრო ამით ნუ რბილად რო თქვა აგიჟებენ და სულაც არ არის ხოლმე საჭირო ეს დაოსური პრაქტიკები არის მრავალათასწლოვანი ეს არის ძალიან სერიოზული უცხოეთის აი სპეციალური სკოლები ამებს იკვლევენ ეს ინდური ვერსიები უკვე 2-3 საუკუნე სამყაროსთვის დასავლური სამყაროსთვის ცნობილია ისედაც და ეს ინდური გავიგეთ ეს კვების მეთოდები იქ რაღაც იქაურეს იოგა კი ბატონო ყველაფერი გვიყვარს მეც მაგით დავიწყე რამდენიმე წელი 80-იან წლებში ჯერ კიდევ მაგრამ ეს მე ჩინეთიც გაგვეხსნა და ეს მთლიანად დედამიწის გამოცდილებაა და ბარემ გამოვიყენოთ სადაც ინდოეთი გენაცვალე აგერ ჩინეთის გამოვიყენოთ რა დააშავოთ ნუ ერთი კორონა დააშავა კორონაც ეგეც კიდევ საკითხავია დააშავა თუ პირიქით იქნება რა ვიცი რაღაცაში გამოდის ან ხომ დააშავა მაგრამ გამოვიყენოთ ნუ ეს პერიოდი თქვათ თვით განვითარებისთვის შეიძლება თვით იზოლაცია გამოიყენო ძალიან აი ცხოვრებაში რომ დააკვირდეს ადამიანი ზუსტად როდესაც რაღაც პრობლემა ჰქონდა იმას უფრო პოზიტიურად იყენებს მე თუ გამოიყენებს თუ თუ აქვს ამის უნარი ადამიანს ან სურვილი თუ რაც რომ იმ პერიოდში სამყარო მოგცა რაღაცა დროებით გაათიშე აი გუშინ წინ რასაც ვაკეთებ თქვა ერთ-ერთ ადამიანს ნუ ზედმეტად ქონა დაძაბული რაღაც კონკრეტული სწავლის გამო რაღაც კონკრეტულ თემას შეისწავლიდა და ძალიან ჰქონდა იმის გამო დაჭრილული რაღაც ნაწილი ფსიქიკის რომელიც რაღაცებს უძაბავდა ძალიან და რომ შევედი იქ და რომ აურაში ხო ხედავ იქ სად რა არის და რომ უთხარი აი ამ რაღაცას სწავლობ რაც იწვევს შენს ენერგეტიკულად და ფსიქოლოგიურად გამოფიტვას და მოდი ცოტა დრო მიეცი საკუთარ თავს რომ ცოტა კარგად განვითარდეს ენერგეტიკულად და ფსიქოლოგიურად მე ის ვარიანტები ისე თავისით შეეთვისება რომ არასოდეს წეღან მეუბნებოდი ზუსტად თეოს რომ არასოდეს ლექსი მე არ მისწავლია ზეპირად. ერთი-ორჯერ გადავიკითხავდი და ის თავისით ხალისით შემოდიოდა მე გონებაში და არა რომ ზედმეტი. ამან აი ნინო ჩხეიძემ აი მადლობა. აი ხო მეთქი წერანო თქვის დიახ რომ აი უცხოეთში რაღაცები
ზუსტად, იმიტომ რომ აქედანაც ჩანს ყველაფერს ვხედავთ და ეს მინდა რომ თან სხვებმაც შეისწავლოთ. აი ზუსტად მაგიტომ ვაკეთებ ესეთ რაღაცებს, ეს მარტო ჩემთვის კი არ მინდა. ჩემთვის ისედაც ის სასიზმრეთის ჯგუფი დაახლოებით 10 წელი მქონდა, სადაც ადამიანებს ფსიქიკას ადვილად ვშიფრავდი ბოლოს უკვე. აი ერთი სიზმრით შემეძლო დამედგინა, აი სად რა მოხდება იქ ადამიანის ან დაჟე უცნობი ადამიანების მეზობელმა რა ნახა და იქ ოჯახში როგორი სიტუაცია, იმასაც ვეუბნებოდი, მაგრამ ეგ არ იყო ჩემთვის მთავარი. მთავარი იყო რომ ზოგადად ადამიანებს დავეხმაროთ, რომ აი ფსიქოლოგიურად დღევანდელ აი ეს თან დღეს ძალიან დასტრესილია მართლა ადამიანები, ძალიან დასტრესილები არიან და რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ამ პერიოდში ჩვენი სიმშვიდე და საკუთარ თავთან სულმცირე ჰარმონიაში ყოფნა და ნუ მერე გარესამყაროსთანაც და რა ვიცი, მე ვთვლი რომ ძალიან აი ეხა ძალიან ზედმეტი დანახარჯის გარეშე, ფსიქოლოგიური დანახარჯის გარეშე. და რა ვიცი, ჩემი აზრით თუ ვინმე თქვენი კარგი ახლობელი ადამიანისთვის კარგი გინდათ, ვთვლი რომ ამ პრაქტიკების შესახებ სულმცირე უნდა იცოდეთ. ვაი წერან შენ მახსენებდი ზუსტად რომ მანდილოსნებს მოუწოდებთ რომ თქვენი მეგობრები, ნაცნობები, ქალბატონები, მანდილოსნები მოიწვიეთ ჯგუფში, უთხარით რომ ესეთი რაღაცაც არის, რომ ეხლა თლად ყოველდღე ხა ტელევიზორში ვერ გამოვიჭიმებით და თქვენს ასე ვთქვათ ინიციატივა გავრცელეთ. იცოდნენ რაღაცა ამ პრაქტიკების შესახებ. იმიტომ რომ რამდენი ადამიანია, რომელიც დაზარალდა ზუსტად აი ამ კითხაობებით და რაღაცა ამ ჩაკრების გამხსნელი ეგ ხო უკვე კოშმარია. ჩაკრა გასახსნელი, ეს უნდა გააკეთო, ეს კარგი არ გინდა, საერთოდ არ არის, მაგის მეტი რა ვიცი, თაგერ ენერგიას უძბათ, გავა აქტიურებინებთ, ვასწავლეთ როგორ გაიხსნას ყველაფერი და ფსიქოლოგიურადაც თუ რამე აქვს ადამიანს ჩაბუდებული ისეთი რომ რაც დაჟე თვითონაც რო არ იცის, დაჟე ისიც კი ამოუვა და თავისით გაუნეიტრალდება. ეს კავკასიონის პრაქტიკა ამ ბოლო დროს ძალიან გავააქტიურე და აი კი, სწავლა ნინო, კი, ყველა შეუძლია ესეთი რაღაცის სწავლა, იმიტომ ვატარებ მე ამ შეხვედრებს. პოტენციალი რომ ისწავლოს, უბრალოდ ეხლა მარტო ვერ არის, მარტო ადამიანი ცალკე თავისით გამოუცდელი ვერ ისწავლის, იმიტომ რომ აი ზუსტად წეგან მაგას ვამბობდი, რომ უაზრო ძალიან ზედმეტ ინფორმაციებში შეყავთ ხოლმე ადამიანები და ის ინფორმაციები უფრო ღლის. და მე აქ ვასწავლი თვითონ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე. მადლობა მაიკო, ანათებს, მადლობა. ხო და ანუ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე ეს ამდენი წლის გამოცდილებას ისეთ კონდიციებში მყავს მიყვანილი რომ მე თვითონ ისედაც რეკორდებისთვის ვაკეთებდი ამას რომ რაღაც კონკრეტული სპორტული რეკორდები დამემყარებინა და ადამიანის ფსიქიკა, ენერგეტიკული პოტენციალი და ფიზიკური პოტენციალი აი ამ ყველაფრის რეზერვები ისე კარგად მაქვს შესწავლილი, რომ ადვილად ვახერხებ ადამიანებისთვის ამის მიწოდებასაც და მათში გააქტიურებასაც. რომ აი ყველა ადამიანს მოუწოდებ, რომ აი ძალიან მარტივი მეთოდები გვაქვს, შემოგვიერთდით ხან შეკრებებზე, ან ჯგუფში მაინც მოიწვიეთ, რომ ჯერ თვალი გვადევნონ. ზოგიერთი არის ხოლმე, რომ 1-2 წელი გვადევნებს თვალს და მერე გადაწყვეტს. მერე როდისღაც გადაწყვეტს, მაგრამ არა უშავს ასეც გვადევნონ, მაგრამ მაინც თქვენს ინიციატივა გამოიჩინეთ, რომ ხო, ნუ სულ მცირე რომ იცოდე რაღაცა ალტერნატიული მეთოდის და პრაქტიკის შესახებ, რის შესახებაც აჯერ არ იციან, მე მგონი იმსახურებენ ადამიანები რომ იცოდნენ. იმიტომ რომ ჩინელებმაც კი ახლა დაიწყეს ზოგიერთი რაღაცა არა მარტო 50-იან წლებში, ეხლა აი 90-იანი წლების მერე დაიწყეს რაღაცების გამოტანა, რაც ადრე საერთოდ უცნობი იყო მთელი მსოფლიოსთვის და ეს ჩვენც რა კი დედამიწელები ვართ, თუ ჯერიდან ხო არა ვართ. იქაც მოგვიწევს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა კი დედამიწელები ვართ, მთელი დედამიწის გამოცდილება უკვე უფლება გვაქვს, რომ ჩვენც რაღაცა კუთხით გავეცნოთ, ვეზიაროთ და გავავრცელოთ, რაც კარგია, აი ეს. ხო, ჩვენს ადამიანებს, რომლებსაც კარგი გვინდა. რომ არ დახარჯონ ზედმეტი ენერგია, ზედმეტი დრო, ნუ მაინც რაღაცა კოლოსალურ თანხებს რო იხდიან ხოლმე აბსურდებში. დიახ, მაგასაც აღვნიშნავთ ასევე. ხო და მოკლედ აი ასეთი დღეს ეს მინდოდა რომ დღეს ზოგადი ის გქონდა რა, იმიტომ რომ ეხლა ვემზადებით პატარა ივენთი გვაქვს აქ და იმიტომ სპეციალურად მაინც ჩაგერთეთ რომ კონდიციონს გაგვეზიარებინა ეს ამბავი, რასაც ვაპრაქტიკებდით. რა ეს ბოლო 2 კვირა განსაკუთრებით კარგად მიდის რაღაცეები, ხალხი უფრო მეტი ინტერესდება თანდათან და დიახ, ინდივიდუალური შეხვედრა ონლაინ ხდება ძირითადად, მაგრამ და
ისედაც პირადადაც მოდიან ონლაინის გარეშეც. ანუ ვისაც როგორი შესაძლებლობა აქვს იმის მიხედვით. ანუ აი თქვათ შორიდან ონლაინ ყველაფერს ვაკეთებ, ყველაფერს რა თქმა უნდა. მაგრამ ერთი არის რომ თვითონ ახლოს თუ არის ადამიანი, მაგრამ ენერგიასაც უკონტროლებს. სულ რაღაცა 2-3 წუთში ენერგიასაც აღუდგენ. თუმცა ეგ ონლაინითაც ხდება ჩვეულებრივად, ფსიქოლოგიური მომსახურება და რაღაც. კი ბატონო, ეგ მოგწერეთ ვის რა გაინტერესებთ, თქვათ იქ ინდივიდუალური სწავლა თუ ონლაინ სწავლა იქნება თუ რაღაც იქ შეხვედრებზე შაბათობით გადავიტანეთ ახლა ჩვენი ერთობლივი შეხვედრები. შაბათობით კიდე საერთოდ ძალიან მარტივი და ძალიან იაფია ჩვენთან დასწრება შაბათის ერთობლივ შეკრებებზე. იქაც თან ონლაინი, თან რეალურადაც მოდიან. ხო და აი ვისაც რა გაინტერესებთ, ეგენი თან მოგწერეთ მე რომ ვიცოდე ვის რომელი ვარიანტი მიხედვით შეგირჩიოთ თემა და ანუ შეიძლება ჯგუფებით შედგეს ონლაინ რაღაც სხვადასხვა, ან შეიძლება ინდივიდუალურად. ხო, ესეთი ჯგუფები კი მქონდა ისედაც, ну აი თქვა 3-4 კაციანი ჯგუფებიც ყავს ხოლმე, რომელიც თქვა იქ შაბათის შეკრებები შეიძლება იქ ძალიან ბევრი ხალხი გროვდება და არის რომ 2-3 კაციანი, 4 კაციანი ჯგუფებსაც ვაკეთებ და თვითონ ინდივიდუალური ახლა ამას მკითხაობას ხო არ ვარქმევთ, არა ეს არის ტელეპათური ექსტრასენსული მომსახურება, ენერგიაც და ფსიქიკაც, აი ექვემდებარება ძალიან მარტივად გაუმჯობესებას და გადამუშავებას, ასე ვთქვა და ის რაც პრობლემა გონია რეალურად აღნიშნავ რომ პრობლემა სულაც არ არის და შეგვიძლია აი ამ პრაქტიკით. მე ერთად გვეცინება ხოლმე რა მარტივი რაღაცა იყო და ადამიანს რა ეზენერვიულო და იმას მე გამოიყენებენ ხოლმე მავანი რაღაც ძალიან სარფიანად რომ ენერგიის სასიკეთოდაც და ხო მოკლედ აი ესეთი რაღაცა არის დღეს და რა ვიცი მეტი რა შეგვიძლია ვუთხრათ რა კითხვები თუ კითხვები მოგწერონ იქ მე ერთად კიდევ უპასუხებთ და თქვათ რაღაც ამ ერთ კვირაში კიდევ ადრე დაპირებული კახი ერაძესთან რო ვთქვი ადრე ძალიან კარგი ნეიროიმპულსური პრაქტიკა ეს საერთოდ ფანტასტიკა არის და კახის აქვს ფანტასტიკური ისე სკულპტურები აი ეს დიზაინერი არის ქანდაკებები აქვს ძალიან რაღაც სასიამოვნო რაღაც ლამაზი და ის არის ზუსტად აი ამ ნეიროიმპულსურ პრაქტიკასთან ძალიან ახლოს დგას და მინდა რომ ერთხელ ის გადაცემაც გავაკეთო იმის სახელოსნოდან და ძალიან მაგარი კაი რაღაცეები გვექნება იქიდანაც რა და მოკლედ ასე რომ მოიწვიეთ მეგობრები ამ ჯგუფში და მიეწოდეთ ინფორმაცია რომ შეუძლიათ ძალიან მარტივად, ეფექტურად და ძალიან მიზერული თანხაში ალბათ მოაგვარონ ის პრობლემები, რაც პრობლემები გონიათ და გაიუმჯობესონ ენერგეტიკული მდგომარეობა. და თან რა არის ზუსტად რას ვიძახი ხოლმე კიდევ რომ ხა მე მაქვს აი ამ პრაქტიკების მანძილზე მუდმივად ვცვლი თემებს რომ სულ ერთი რაღაცა არ იყოს რა და ეხლა ეს ვარიანტები გვაქვს წინა თვეებში და წინა წლებში სხვადასხვანაირი ვარიანტები გქონდა ეხლა ამაზე ვარ ორიენტირებული ძირითადად ხვალზე კიდევ ახალი რაღაცები იქნება და მოასწარით გვინახულეთ ასე ვთქვათ და გამოეხმაურეთ რომ საპრაქტიკეთ ხო ვიცი რომ ძალიან ბევრს აინტერესებს ესეთი რაღაცა და არიციან ვის მიმართონ, სად მიმართონ. აგერ ყველაფერი გვაქვს რეალურად ენერგიას ვაუმჯობესებთ, ჯანმრთელობას, ფსიქიკას, იქ წარმატებისა და პლანეტარული თერაპია გვაქვს ისეთი უმაღლესი დონის, რომ სამსახურეობრივი და რაღაც ეს ფინანსური მდგომარეობის გაწონასწორება, გასწორება და დაბალანსება, იქ სხვადასხვა ტვინის და ფსიქიკის სხვადასხვა მექანიზმების შესწავლა და ძალიან მარტივად გააქტიურება და ასე შემდეგ, ძალიან კაი რაღაცები გვაქვს და მოკლედ გელოდებით და კიდევ ხშირად გავმართავთ ლაივებს, მაგრამ სხვადასხვა სახის ენერგეტიკულ სეანსებს მანდაც ხო ვაკეთებთ ხოლმე ერთობლივს და ასე რომ დროებით გემშვიდობებით ახლა და დავაანონსებთ, როცა დრო მოგვივა ხოლმე რა ამ ყველაფრის. ასე რომ დროებით გემშვიდობებით, მადლობას მოგახსენებთ ყურებისთვის და ჯანმრთელ ცხოვრებას გისურვებთ რაც ფავორია. დიახ, და შეგვეხმიანეთ, მან მოგწერეთ მე თუ რამეა და თქვენი მეგობრები მანდილოსნები დაამატეთ და თან წინასწარ არ უთხარით სადამატებთ, თორე ზოგიერთს ისე რომ დაამატებთ ხოლმე ისინი არ შემოდიან მე და ასე რჩებიან. ასე რომ გემშვიდობებით, დროებით წარმატებულ დღეებს გისურვებთ და ჯანმრთელობას. კარგით.